მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭის პოლიტიკური გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინეს არიძე ვარ. რას ფიქრობენ ახალციხეში მოღვაწე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, რა გავლენას ახდენს აღნიშნული ქვეყანაში და რეგიონის დონეზე არსებულ გარემოზე? ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი კობასანდროშვილი და ევროპული საქართველოდან ზურაბ ჩილინგარაშვილი. ჩვენ ასევე შევეცადეთ დაკავშირებით ქართული ოცნების ლელოს და პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლებს, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო მათ არ და ვერ შეძლეს ჩვენ გადაცემაში ჩართვა. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა კიდევ ერთხელ გვერთობით გადაცემაში. მადლობა თქვენ. არჩევნებიდან უკვე ჩვენახევარი გავიდა, თვითმმართველობის არჩევნებიდან, და აქამდე მუდმივად კეთდებოდა განცხადებები და შეფასებები არჩევნების გაყალბების შესაძლო გაყალბების შედეგებზე და ბოლოდ კვირებია უკვე ეს თემა ასე ვთქვათ უკვე მეორე პლანზე გადაინაცვლა და სულ სხვა საკითხებზე გვიწევს საუბარი. როგორ ფიქრობთ, აი რამ გამოიწვია რა პოლიტიკურ ვითარებაში ვიმყოფებით დღეს, სად ვართ და რაზე გვიწევს საუბარი გულისხმობს მიხეილ სააკაშვილის დაბრუნებას ქვეყანაში. ბატონო ზურა, თქვენ გარდა დავიწყოთ და გავაგრძელებთ შემდეგ ბატონი ქობას. ბოლო პერიოდში ამ ერთი თვის განმავლობაში, ცოტა მეტი ფაქტიურად 40 დღის განმავლობაში, ყველანაირი სხვა პრობლემებმა გადაიწიეს გვერდზე, იმის გამო რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი იმყოფება პატიმრობაში. მე და მე ვთვლი, რომ ის არის დღევანდელი მთავრობის პოლიტპატიმარი. მარტო მე არა, მაგას ვთვლი მთელი ჩემი პარტია. მიხეილ სააკაშვილი არის ქართული ოცნების პოლიტპატიმარი. და რაც ჩვენ ახლა ტელევიზიებში ვნახეთ, რაც საინფორმაციო საშუალებებით, რაც ისე ვიცით, თვითონ მიხეილ სააკაშვილს ეპყრობიან ძალიან ცუდად და ხდება ფაქტიურად იმისი, როგორ გითხრათ, იცი, უფლებების დარღვევა და ადამიანს, რომელიც 40-42 დღეა შიმშილობს, რაღაც ასეთი მოპყრობა იმ ადამიანის მიმართ არის უკვე ყველანაირი იმის გარეთ რა. და აქედან გამომდინარე დღეს ვილაპარაკოთ ადგილობრივ არჩევნების დროს რა გაყალბდა, მე არარელევანტურად მიმაჩნია. დღეს უნდა ვისაუბროთ ის, რომ რატომ ხდება ისე, რომ დღევანდელ დღეს კი ბატონო, საქართველოს მესამე პრეზიდენტს არეძლევა უფლება მიიღოს სრული ჯანდაცვის მომსახურება თავიდან ბოლომდე, რაც ჩვეულებრივ ადამიანს შეუძლია უნდა მიიღოს, და პლუს სასამართლოში არაძლევენ უფლებას გამოვიდეს და დაიცვას თავისი უფლებები. იცი რა არის ახლა? ახლა გამოდის ქართული ოცნება და გვითვლის ათასნაირ ჭორებს, რომ აი ესაა დანაშაული ჩადენილი. გამოუშვან კაცი, არა მიცენ იმის უფლება, რომ ეს ადამიანი მივიდეს სასამართლოზე და დაიცვას თავისი სიმართლე, ან ვერ დაიცვას. თუ შესაძლებელია ეს და აი ეს რაღა მიუხედა მითუმეტეს, რომ ამდენი ჩვენი მეგობრები დასავლეთიდან ითხოვენ ამას, როგორც ჯანდაცვის კუთხით, ასევე ითხოვენ, რა ქვია, სამართლის კუთხით. როდესაც გამაყავდათ ეხა აი ამის აღნიშნვა მინდოდა მეც, რომ საუბარი მუდმივად მიმდინარეობს და სახალხო დამცველის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ყველაზე სანდო უწყება აცხადებს და არერთი პოლიტიკური თუ არაპოლიტიკური ორგანიზაცია, რომ უკანონოა და არ არის სამართლიანი ის, რომ მას არ ეძლევა სატელეფონო ზარების განხორციელების საშუალება, ვერ იღებს ადეკვატურ სამედიცინო დახმარებას, მას თავისივე სასამართლოზე არ ეძლევა რომ წარსდგეს. აი როგორ ფიქრობთ ბატონობა, თქვენ გავაგრძელოთ, რა შეცვალა ზოგადად სააკაშვილის დაბრუნებამ ქვეყნისთვის და რეგიონისთვის? რო შევაფასოთ ერთგვარად დღევანდელი არსებული მდგომარეობა, ის პოლიტიკური ვითარება, რაც გვაქვს, თუ იგრძნობათ თქო ჩვენს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში, ის ყველაფერი რაც ხდება ასე თქვა ცენტრში, თბილისში ამჟამად? არა, როგორ არის გზნობა? იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენი მხარდამჭერები, აქტივისტები, უბრალოდ ამ ქვეყნის გულმხურვალე მოქალაქეები
მიდიან თბილისში და აქტიურად მონაწილეობენ იმ საპროტესტო გამოსვლებსა და აქციებში, რაც დედაქალაქში იმართება და ასე რომ ჩვენი კუთხიდან ღირსეული ხმა ისმის იმ საპროტესტო აქციებზე. ახლა რაც შეეხება შეცვალა მიხეილ სააკაშვილის ასე თქვა დაბრუნებამ სამშობლოში, პირველი და ყველაზე მთავარი რაც არის, პრაქტიკულად მიშამ გააშიშვლა ეს ხელისუფლება. თუ ისმის კიდევ აი ცირედით მაინც ქონდა წვენა იმისა, რომ ქართული ოცნება, ნუ ეს ნაციონალების ბრალდება იყო, ოპოზიციის ბრალდება იყო ზოგადად და არანაირად რუსული ყვალი ამ ხელისუფლებასთან არ იყო და რომ ეს ხელისუფლება ჩვეულებრივად აი ქართული ხელისუფლება და უბრალოდ ნაციონალებს სურთ ხელისუფლებაში დაბრუნების დაუოკებელი ჟინი აქვს და ამიტომ არის ეს ბრალდებები, მე ვფიქრობ, რომ მიშამ გააშიშვლა ეს ხელისუფლება და ყველას დაგვანახა, თითოეულ მოქალაქეს დაგვანახა, რომ რეალურად ჩვენ საქმე გვაქვს ამ ქვეყნის მოღალატე ხელისუფლებასთან, რომელიც რეალურად დღეს აკეთებს იმ საქმეს, რასაც ქვია რუსული პოლიტიკა და რუსული საქმე ქვეყანაში. ახლა ის რა როგორც შეგცევი ამ ქვეყნის პრეზიდენტს, მე ვფიქრობ, რომ აი ეს ყველაფერი დღეს უკვე ქვეყანაში არის გულისამრევი და არა მგონია, ახლა აქ არ არის საუბარი იმაზე, ვის მოწოს მიშა სააკაშვილი და ვის არ მოწოს. ახლა ვისაც არ მოწოს, შევიწყალი დალიოს. ახლა გვინდა არ გვინდა, ეს არის ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნის პრეზიდენტი იყო და ადამიანმა ახლა ვერავინ ვერ დაუკარგავს ახლა რაც არ უნდა ზიზღი ამოძრავებს მიხეილ სააკაშვილის მიმართ, ვერავინ ვერ დაუკარგავს მიშას იმას, რომ ამ ადამიანმა შეძლო თანამედროვე ძლიერი ქართული სახელმწიფოს შექმნა, ამ ადამიანმა შეძლო ძლიერი მობილიზებული, კარგად შეიარაღებული და კარგად გააწოცილი ქართული არმია შეხმა და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ქვეყნის მთავარსარდალი იყო ის დღეს როგორც ექცევიან მიშას, აი თქვენ წარმოიდგინეთ ამ ქვეყნის მთავარსარდალს ექცევიან, ეს ანუ ფეხქვეშთელავენ სახელმწიფო ინტერესებს, ეროვნულ ინტერესებს, ახლა რაზია საუბარი ხო? აი წარმოგიდგენიათ ახლა როგორი ხელისუფლება გვიზის ჩვენ დღეს და აი როგორი ხელისუფლების მსახურები ვართ პრაქტიკულად. ახლა ნორმალურ ადამიანს რა ამ ყველაფერზე პროტესტი არ გაგიჩნდეს, მე რა ვიცი ახლა, აი მართლა მაშინ არ ღირება, ნამდვილად არ ღირება ამ ქვეყანაში ცხოვრება რა, მაგრამ აი ეს ყველაფერი როცა ვხედავ ჩემი თანამოქალაქეების ესეთ პატრიოტულ შემართებას, ესეთ ხურვალე პროტესტს, მიუხედავად იმისა, რომ აი თქვენ ხედავთ ახლა როგორ აი ყოველგვარი მიზეზის გარეშე აყავებენ ადამიანებს და დღეს ხაშიშასული ქალბატონის კი იკადრეს და როგორ ჩატენეს მანქანაში ახლა, ხო? აი ყველაფერი მართლა გულისამრევია უკვე, მაგრამ ეს ყველაფერი, ეს პროტესტი მაძლევს მე იმის იმეს, რომ აი ამ ქვეყანაში ძალიან მალე გათენდება და აი ბოლოს და ბოლოს იხვდებიან ადამიანები იმას, რომ ჩვენივე მომავლისათვის, ჩვენი შვილების მომავლისათვის და ამ ქვეყნის მომავლისათვის ღირს ბრძოლა და ღირს რუნვა და ღირს ის, რომ თუნდაც დაგვიჯდეს იმის მასაც, რომ თვითეული ჩვენთაგანის კარზე დააკაკუნონ და გამოგვამწყვე, ყველას მართლა ვერ გამოგვამწყვევენ და გაუშვათ ეს ხელისუფლება და ბოლოს და ბოლოს ქართველ ხალხს იმის შესაძლებლობა მიეცეს, რომ ჭეშმარიტად ეროვნული ხელისუფლება ყავდეს ამ ქვეყანას. მე მგონი 4000 წლოვანი ისტორია გვაქვს და იმსახურებს ეს ქვეყანა ამას ახლა და აი რა ევროპელობაზეა ხალხო ზოგადად საუბარი და ვინ უნდა დააჯერონ ამათმა, რომ ევროპისკენ მიყავთ ქვეყანა ახლა კარგახნით უკვე, აი 10 წლეულობით დაუქმნით უკვე ევროპას ხელი ჩვენი სანქციებით. ახლა მე მგონი ჩვენ ევროპელებს უკვე დღეს ცივილური ერიკი აღარ გვგონივართ, რაღაც ბანანების რესპუბლიკა გვგონივართ და ჩვენზე აქვთ უკვე ისეთი წარმოდგენა დარწმუნებული ვარ, აი კაციჭამეები ვართ. ახლა ის რაც ჩვენ კადრები ვიხილეთ, ხო, არის ამაზრზენი რა. მე არ ვიცი რა სამსახურება ეს ყველაფერი და რატომიცა შესაძამისმა სამსახურმა თავში იმის უფლება, რომ ეს ყველაფერი აი ესე სამშაბროზე გამოეტანა და მოქალაქეებს ამის ნაკვის შესაძლებლობა ქონებ, რა სულში გვაფურთხებენ რა, თქვენ წარმოიდგინეთ. აი აი ამის სატანა არის, აი შეუძლებელი ხალხო, ეხლა ის რომ ვიღაცას უყვის რომ პროტესტია ქვეყანაში, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ხელისუფლება მიზანმიმართულად თესავს ყველაფერს და აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მიგვიყვანოს ღია სამოქალაქო დაპირისპირებამდე, მაგრამ ცდებიან იმაში და რომ ჩვენს მოქალაქეებს საკმაოდ დიდი ასე ვთქვათ მოქალაქეობრივი შეგრძნება გააჩნიათ და ამ თამაში ნამდვილად არაკვებიან ხელისუფლებას, თორემ ბატონობა აი ბუნებრივია ხა არჩევნები ხელისუფლება ემსახურება ყველაფერი იმ თვით მიზანს, რომ სამოქალაქო ინტერესი იყოს აკმაყოფილებული და თქვათ კარგი ცვლილებები მოხდეს და ხელისუფლება იმუშაოს იმისთვის, რომ მოხდეს ასე ვთქვათ ქვეყნის და რეგიონების განვითარება.
ეხა და იყო არჩევნები, შეიცვალა თვითმმართველობა, ყავს ახალი მერი. ეს მიმდინარე პროცესები, როგორ ფიქრობთ, აი ამ შემთხვევაში ბატონო ზურა თქვენგანო დავისწრეთ კითხვაზე პასუხი, რა გავლენას იქონიებს ეს არსებული პოლარიზება, რომელიც აქამდეც არსებობდა, ეხა უფრო ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ეს პოლიტიკური პარტიების შორის რაც კი შეიძლება იყოს რაღაცა სივრცე გამოძებნილი იყოს თანამშრომლობისთვის, ესეც კი აღარ არსებობს და ისევ მოხდება ის, რომ სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს ადგილობრივ თვითმმართველობებში, ამ შემთხვევაში ჩვენს რეგიონის მაგალითზე რომ ვთქვათ, აღარ ექნებათ ერთმანეთთან რაიმე სახის კომუნიკაცია იმისთვის, რომ თვითმმართველობაში ცვლილებები მოხდეს. ჩემო თემო, მე გეტყვი ერთ რამეს რა. მე ვარ იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელიც თვათ არჩევნებზე არ უჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას და ჩვენ გვაქვს ჩვენი პარტია ევროპული საქართველო. მაგრამ ჩვენი პარტიის მოთხოვნა იყო, გითხარით, რომ მისხელ სააკაშვილი დაუყოვნებლივ უნდა განთავისუფლდეს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მას ვთვლით პოლიტპატიმრად. ხო ესეა? მაგაზე ვისაუბრეთ ამასთანავე, მაგრამ რაც შეეხება ადგილობრივ დონეზე, რასაც თქვენ მეკითხებით, მე ზღანაც გითხარით და ეხლაც მინდა გავიმეორო. რა დროს თანამშრომლობაზეა საუბარი? ვისთან თანამშრომლობაზე? ოცნებასთან? ეს ხო ის ხალხია, ვინც თქვათ იგივე, რაც ჩაიდინდა უყურებთ ამ ერთ ნახევრის განმავლობაში. ხო ისა, მე ჩვენი მოთხოვნა სასრაოდ არა მარტო ადგილობრივ დონეზე, არამედ მთლიანად პარლამენტიც უნდა დატოვოს ყველა დეპუტატმა და დავტოვოთ ეს ხალხი მარტო. დავტოვოთ მარტო, რომ როგორც იყო აი გასული წლის ნოემბერში და დეკემბერში, რომ გვეხვეწებოდნენ და შარლ მიშელი ჩამოიყვანეს იმის გამო, რომ როგორმე მომხდარიყო და არ დაფიქსირებულიყო მსოფლიოს დონეზე ერთპარტიული მართლობა. მერე ვიღაცეები გაიყიდნენ, ვიღაცეებს შეეშინდათ, ვიღაცეებს მოეწონათ ის მოფერება და დაიწყეს ნელ-ნელა შეშლა ამ პარლამენტში. იმის გადმოძახილია, გესმით? ჩვენ რომ არ შესულიყავდი დეკემბერ იანვარში, რო არ შესულიყვნენ და ის სიტყვა არ გაეტეხათ, რომელიც წინა დღეს შალონ ათელაშვილის ოფისში ყველა ოპოზიციურ პარტიამ დადო, რომ არ შევიდოდა და არ გაუფორმებდა გაყალბებულ არჩევნებს ივანიშვილს, დღეს აი ამას აღარ მივიღებდით. ჩვენ უკვე შესაძლებელია 90%-ის ვარიანტით, რომ გქონოდა უკვე ახალი რიგით დანიშნული არჩევნები უკვე და აღარ იქნებოდა. კი არ უნდა მიგვება ეს, რა ქვია, რაღაცა პლებისციტი ადგილობრივ არჩევნებისთვის, რომელზე ჩვენ წინააღმდეგი ვიკავით ის 53%. 53% ადგილობრივ არჩევნები სულ სხვანაირი არჩევნებია. ეს რო აი ეს რაღაცა ისეთი იმით გამოიწვია, ეს ხათაშორის მე მინდა ვაღიარო, კი არა, მე მინდა და ვთქვა, რომ ეს მიშა სააკაშვილის დაბრუნებამ გამოიწვია, რომ სიკვდილში ცოცხლის არჩევნები გაიმართა. მაგრამ მაინც ადგილობრივ არჩევნებს უმეტესად ხმას აძლევენ პიროვნებებს და არა პარტიებს, იშვიათად პარტიებს, და აქედან გამომდინარე არ უნდა მიგვება ეს 53%-იანი. ეს გაიფორმეს ოცნებამ გაყალბებით ადგილობრივი ის, რა ქვია, სიპები და აიპებში დასაქმებული ხალხით, დაშინებებით და ახლა იქედან მოპატიეთ სხვა იმი გელაპარაკ, ჩვენ 53 კი არა 47% ავიღეთ. როგორ აიღეს ეს სხვა არის. მაგრამ ჩვენ რო არ გაგვეფორმებინა მაგათთვის ერთი წლის წინ საპარლამენტო არჩევნები, გაყალბებული საპარლამენტო არჩევნები და რო არ შესულიყვნენ ის ხალხი, რო არ მოეწერათ იმ შარლ მიშელის ხელშეკრულებაზე ხელი, დღეს სხვა სიტუაცია გვექნებოდა. და მე გეუბნებით, რა თანამშრომლობაზე მესაუბრები? ყველამ სასრაფოდ ეხლა მე მგონი შეიკრიბებიან თვალზე მთელი ოპოზიციური პარტია და ჩვენი პარტიის მიერ იქნება ეს დაყენებული. სასრაფოდ ყველამ უნდა დატოვოს თავისი ადგილი, პარლამენტი იქნება თუ საკრებულო იქნება.
დავტოვოთ ეს ხალხი, ვანახოთ კიდევ ერთხელ სოფლიოს, რომ აქ დიქტატურა ფორმდება და იმათ ხმა უფრო ხმამაღლა უნდა ამოიღოთ. მე ჩვენ მადლობლები ვართ როგორც ევროპის, ისე ამერიკის მხრიდან, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი ზეწოლა. მოითხოვე რომ სააკაშვილი უნდა გადაიყვანონ ქალაქის საავადმყოფოში, მრავალპროფილიურ საავადმყოფოში. მადლობა ბატონო ზურაბ. ბუნებრივი აი ეს მთავარი მოთხოვნა ყოველდღურად ჟღერდება და ალბათ დრო გვიჩვენებს რამდენად დაკმაყოფილდება. ბატონო კობა, რამდენიმე სიტყვით თქვენს რომ გვითხრათ, აი მეორე პარტია ბზანდებით ადგილობრივ დონეზე ახალციხეში, რომელიც ასე თქვა საკრებულოში ადამიანთა რაოდენობით ხართ წარმოდგენილი. როგორი მოლოდინები გაქვთ თქვა ამ პოლიტიკური პოლარიზების შემდეგ, როგორ დაიწყებს ახალი თვითმართველობა მუშაობას? კეთილი თემო, კეთილი. პირველი შეკითხვა რაც დავსვი, აი დაახლოებით იმ პათოს მინდა ისევ დაუბრუნდეს, თქვენ აბსოლუტურად სწორად შენიშნეთ, რომ ადგილობრივი არჩევნები, მიუხედავად იმისა, რომ აპროტესტებით გაკალებულ ადგილობრივ არჩევნებს თავისი აქტუალობა თითქმის დაკარგა იმ მოვლენების ფონზე, რაც ახლა ქვეყანაში ხდება. მაგრამ მაინც მე ერთი რამ მინდა აქვე გითხრათ, რომ ჩვენ არ სადაროხავს არჩეული მერი გადაწალენჯეხისა. ეს არის ფაქტი. დანარჩენ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში ქართულმა ოცნებამ უბრალოდ თავიანთი ერთი ჩინოვნიკი ჩაანაცვლა მეორე ჩინოვნიკით რა. აი ეს მოხდა პრაქტიკულად ყველგან, იმიტომ რომ ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს მუნიციპალიტეტს, კიდევ ძალიან კარგად ვიცით, ეხლა მე არავის შეურაცხყოფა არ მინდა მივაკენო, მაგრამ აი როგორ კარგად იყენებს ხელისუფლება იმ ეთნიკურ რესურსს, ეხლა და ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით და პრაქტიკულად 6000 ხმა მინიმუმ, ესე ვთქვათ, ბონუსზე უდევთ ხოლმე და ასე რომ ის შედეგი რაც ახდა ქართულმა ოცნებამ აბსოლუტურად არა დამსახურებული მინდა გითხრათ ეხლა და დანარჩენ საქართველოში ზოგადად რაც მოხდა ადგილობრივ არჩევნებზე ყველა ძალიან კარგად დავინახეთ ის ძალმომრეობა, მოსყიდვა, ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების მიერ დალაგებული სიტუაცია, ასე შემდეგ. ეხლა და ამას თუ რა ვიცი, ეხლა არჩევნები შეიძლება უწოდო ადამიანმა, ნუ რა გითხრათ ეხლა. თუმცა ფაქტია რომ დღეს უკვე ყავს ასე თუ ისე თვითმართველობა. ეხლა თავად თავარი არის ის, რომ ზოგადად არ უნდა დაიკარგოს ქვეყანაში ეს საპროტესტო მუხტი და ყველაზე მთავარი რაც არის ახლა უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ვაიძულოთ ქართული ოცნება დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ნომერ პირველი ამოცანა არის მიხეილ სააკაშვილის მრავალპროფილურ შესაბამის კლინიკაში გადაყვანა, რომ ადეკვატური კურნალობა ჩაუტარდეს ადამიანს, იმიტომ რომ თუ ეხლა ჩვენ რაც ქართულ ოცნებას ეხლა აქვს გამიზნული ფაქტია, რომ პრაქტიკულად ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მოკლან ეს ადამიანი, ეს იქნება პრაქტიკულად ქართული სახელმწიფოს უკვლელობა, ვინც აცნობიერებს იმას, თუ ვინ არის მიხეილ სააკაშვილი. აი ჩათვალეთ, რომ აი ჩვენს ეხლა აი ამის მერე აი ჩათვალეთ, რომ აი ყველანაირი არჩევნები ას კარგავს უბრალოდ ეხლა, თუ ჩვენ პრეზიდენტი ვერ დავიცავით, აი ყველანაირი არჩევნები კარგავს და თქვენ ეხლა აქ იყო, რომ აი გარედანო ზეწოლებიაო, ეხლა უკაცრავად აი უხეშობაში მოჩამეთ, უბრალოდ ბოდიშვიხტი თქვენი სმენელის წინაშე, მაგრამ ძალიან ფეხებზე კიდი ეხლა ქართულ ოცნებას როგორი რეაქცია ექნება დასავლეთს და ხედავთ ამას, რომ არავის ესენი ანგარიშს არ უწევენ. ამიტომ ერთადერთი რისი ანგარიშის გაწევა სამაც მოუწევთ არის ქართული საზოგადოების რისკვა და არც ერთ შემთხვევაში არ უნდა შენელდეს ის საპროტესტო მუხტი, რაც არის ქვეყანაში და დიახ ჩვენ ამას ვერც ამერიკა გააკეთებს, მოდი პირდაპირ გეტყვით, და ვერც ევროპის თანამეგობრობა ამას ვერ გააკეთებს. ჩვენ ქართველმა ხალხმა უნდა ვაიძულოთ ესენი, რომ გაუშვან ხელისუფლების სადავეები ხელიდან, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ამათ არ დაუმსახურებიათ, ერთი და მეორე ეს ხალხი, აი ჩვენი მოქალაქეები ახლა ნამდვილად აღარ იმსახურებენ ოკუპანტის უბეში ჩაჯდომას და ჯერ ისეთი არავინ ჩაქსოს ჩვენ იმათ უბეში და ბატონო მომები გავხდებით, მაგრამ ეს არავის არობა, ხო? ანუ მოკლედ პირველი უნდა გამოვხტაცოთ ამა ჩვენივე იძულებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ვერც დასავლეთი ვერ გააკეთებს, ვერც ევროპა ვერ გააკეთებს, ჩვენ უნდა გამოვხტაცოთ ამათ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რასაც მოყვება აუცილებლად ვადამდელი ადგილობრივი არჩევნები. აი რუსეთი ვახსენეთ და ძალიან საინტერესოა და აღსანიშნავი, რომ სააკაშვილის დაპარტიგურების პარალელურად გაკეთდა არაერთი შეფასება, რომ მიმდინარე მოვლენები ემსახურება რუსული ინტერესებს და რუსულ გავლენებს. რუსეთში აქტიურად ვრცელდება მედიაში და საკმაოდ ასე ვთქვათ კმაყოფილი რიტორიკით არის შეფასებული სააკაშვილის დაპატიმრება, შემდეგ მისი ციხეში გადაყვანა მ18 დაწესებულებაში.
როგორ ფიქრობთ, აი რამდენად არის ბატონო ზურა ჩვენს რეგიონში, განსაკუთრებით ალბათ აღსანიშნავია ჯავახეთის რეგიონში, რამდენად არის გაძლიერებული რუსული პროპაგანდისტული ძალები და თუ შეიმჩნევა ბოლო პერიოდში სააკაშვილის ჩამოსვლის შემდეგ ამ ძალების უფრო მეტად გააქტიურება? ხემო, რა მინდა კითხო? მე მაქვს ერთი ესეთი შეკითხვა. დაახლოებით 9 წელია, უკვე 10 წელი დაიწყო, რაც ქართული ოცნება არის სახელმწიფო სათავეში. ერთხელ თუ როდისმე გაგიგიათ, რომ რუსი ჯაშუშების დაკავება მოხდა საქართველოში? გაგიგიათ როდისმე? გარდა გაშვებისა, როდესაც ჩვენ წინამთავრობის დროს იყვნენ შკრინიკოვი და ისეთ თავისი ძმები დაკავებული და მერე ისინი გადასცეს დიდი ზარზეიმით რუსეთს. დაკავებული ვინმე გინახიათ? არა, ხო? ვერ მიხარეთ. თუ გახსენდებათ? არა, მე არ მახსენდება, მე არ ვიცი. და კიდე მეორე, თქვენ როგორ გონიათ ისეთ სახელმწიფოში, როგორიც საქართველოა, სადაც რუსეთს თავისი ისინი აქვს, რა ქვია, თავის მიზნები აქვს ქვეყანაში, რომ როგორმე შეგვათრიოს ხან ევრაზიის კავშირში, ხან აგერ ექვსთან კავშირია თურქეთი, ირანი, რაღაცა მოგონე აზერბაიჯანი, სომხეთი. ისეთ სახელმწიფოში რუსეთს არ ეყოლება არც ერთი ჯაშუში შემოგზავნილი? ეყოლება. აქედან გამომდინარე, აი ეხლა რაზე ვსაუბრობ, გააქტიურდა თუ არ გააქტიურდა რუსეთის ჯაშუშები, ვთქვათ, იგივე სამცხე ჯავახეთში, თუ უფრო სწორად, უფრო იგივე ჯავახეთში. ჩემო მეგობარო, ჯავახეთში კი არა, მთელ საქართველოშია ეს ჯაშუშები გააქტიურებული. მთელ საქართველოში. ჯავახეთი ეს უბრალოდ ის ეთნიკურად სომხური მოსახლეობის მიერ სომხური მოსახლეობის დასახლებული კუთხეა, საიდანაც ეს ხალხი სამუშაოდ დადიან რუსეთში და იქ რაღაცა თავისი პატარა საქმეები აქვს თუ ბიზნესი აქვს. თორე მთელ საქართველოშია ეს ჯაშუშური ქსელი გავრცელებული. და ალბათ ვერ წარმოვიდგენთ ისეთი ადამიანები არიან ამ ქსელში გახვეული, ჯავახეთი მოგონილი იქნება. ხო და აქედან გამომდინარე, მე წეღან მინდა ეგ თემა გავაგრძელო. არის თუ არა ეს თავრობა რუსული, ფაქტიურად ასრულებს რუსულ საქმეს? აზრი მითხარი, რას დაარქმევ ამას? ადამიანი, რომელიც რუსულ საქმეს აკეთებს, იმას უკვე რა ვიცი, აბა რა უნდა დაუძახო? ქართულს არ აკეთებს, საქართველოს საქმე არ კეთდება. აი რაშია გამოსავალი ბატონო ზურა, თქვენ როგორ ფიქრობთ? არჩევნებში იცით რა არის? მე არ მინდა, რომ ჩვენი მოსახლეობა განვაწყო ისეთ სიმაზე, რომ რა ქვია, უკაცრავად, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. არა, არა ბატონო, არჩევნებს აზრი აქვს. კი ბატონო, დღეს გაგვიყალბეს არჩევნები, იმიტომ რომ იმდენი ადამიანი ვერ მოიმხრეთ, რომ იმათ გაყალბებას აზრი დაუკარგო. გესმით? იქამდე უნდა ვიაროთ იმ ხალხთან, იმდენი უნდა უხსნათ, იმდენი უნდა განუმარტოთ, რომ არჩევნებზე მოსული გაყალბებაზე თვითონაც უკვე აზრი დაკარგონ და აღარ ქონდეთ ამის აზრი. კი ბატონო, ეკუთროდათ 20% სიტყვაზე და გააკალდეს 28%, დაუშვათ, ეგ შეუძლებელია, მაგრამ დაუშვათ. ამიტომ აქ ახლა ისე უნდა ვიმუშაოთ, რომ 8% კონდეს და 40% ვეღარ გააკალბო. მე ზოგიერთი ოპოზიციური პარტიების ლიდერებისა ვერ გამიგია, როდესაც გამოდიან და ვсё არჩევნებს აზრი აღარ აქვს და ამით უკვე დამთავრდა და აი ეს ყველაფერი და ესა ეს. რით აპირებენ მთავრობის შეცვლას? რით? თუ არა არჩევნები, სხვანაირად მთავრობა არ შეიცვლება. არ ვიცი, შეიძლება მე ვწდები და ხვალე უცბად ისეთი განწყობა მოხდეს, ისეთი განწყობა შეიქმნა საქართველოში, რომ გამოვიდეს 100-200 000 ადამიანი და შეეშინდეს, თქვა იქით ივანიშვილს, აქეთ ღარიბაშვილს და გაიქცნენ საქართველოდან და დათმონეს, მაგრამ ეს ზღაპარია. მე მგონია, რომ ეს ასე არ მოხდება.
აქედან გამომდინარე აუცილებელია ქუჩის აქციებს შეუთავსოთ ის სიტუაცია, რომ ხალხი მოამზადოთ ყველა ვარიანტი ამ მომავალი ერთი წლის განმავლობაში დაინიშნება ახალი არჩევნები. აუცილებლად დაინიშნება, სხვანაირად ვერ გაძლებს. მადლობა ბატონო. მადლობა. მინდა ვთქვა რა, მინდა რომ ვთხოვო ჩემი მე პირადათაც ის მინდა ვთხოვო რომ მიშა სააკაშვილმა შეწყვიტოს არჩევნების რა ქვია სიმშილობა. ის აი როგორ გითხრათ, იცი, ჩვენ უნდა მოემზადოთ არა გრძელი, მაგრამ საშუალო ვადიანი ბრძოლისთვის. და აქედან გამომდინარე, მიშა სააკაშვილი ამდენ ხანს ვერ გაძლებს მოსიმშილე. ვერ გაძლებს და არ არის არღის ეს თავრობა იმის გამო, რომ თავი შესწიროს. იმათ სურვილი აქვს ამისი, რომ ვინმე რა, იგივე მიხეილ სააკაშვილი, აგერ ელენე ხოშტარია, რომელიც მიშას გამო შიმშილობს, როგორმე მიიყვანონ იმ დონემდე, რომ ჩვენ რა უსმენით პრემიერ მინისტრს, რა თქვა რა, ადამიანს თავის მოკვლის უფლება აქვს. ამას რომ პრემიერ მინისტრი ითქვის, რიდგინდა იმ ხალხს ისახნა, რა ქვია, შეაშინო ან თქვა დაახევინო უკან. არა, უნდა შეწყვიტოს შიმშილობა და უნდა ხალხმა გამოვიდეს, მივიღოთ ის სიტუაცია და მივიყვანოთ იმ დონეზე ცალკე გამოსვლები, ცალკე პიკეტირები, ცალკე იმით, სულ ყველა ერთად, რომ ეს აუცილებლად უნდა დაინიშნოს საპარლამენტო და მერე კობამაც თქვა მომავალში უკვე ადგილობრივი არჩევნები. მადლობა. მადლობა ბატონო კობა, თქვენც აი ბოლო რეპლიკით როგითხრათ რუსულ გავლენების შესახებ, რამდენად შეიმჩნევა ჩვენს რეგიონში და ზოგადად აი რაც ვისაუბრეთ იქიდან გამომდინარე, რა შეიძლება იყოს გადაწყვეტის გზა, რა მოლოდინები გაქვთ თქვენ და შეგვიძლია დავასრულოთ გადაცემა. თემო, მოდი აი რუსული გავლენების თაობაზე რაღაც კონკრეტულად ჩვენ რეგიონზე ნუ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი სენსიტიური თემაა. არ მინდა გულწრფელად რომ გითხრათ, იმიტომ რომ არ მინდა ჩვენმა თანამოქალაქეებმა ეთნიკურად სომხებმა რაღაც შეურაცხყოფილად იგზონ თავი. მე ჯავახეთთან მაქვს შეხება, მე ლექციებს კითხულობ ახალ ქალაქში მათ შორის და ძალიან ბევრი სტუდენტი მყავს ეთნიკურად სომეხი, პირდაპირ გეტყვი, რომლებიც არიან აი ღირსეული მოქალაქეები და პატრიოტები და ეს ეს და არა, ვინმე არ მინდა რომ რაღაც ისე გაგვიგოს. ეხლა რაც შეეხება ბატონმა ზურა აი წინვალეთ ისაურა ამ თემასთან დაკავშირებით, ეხლა და ხარავისთვის გასაკვირი არ არის ის, რომ უამრავი ჯაშუშია ქვეყანაში და ბოლოს და ბოლოს ზოგადად ხელისუფლება ქვეყნს, ეხლა ჩვენ პრორუსული, რომელიც ღიად რუსულ საქმეს აკეთებს, ეხლა და რაზე ვსაუბრობთ? ეხლა აი მართლა მეათე წელი დაიწყო ხელისუფლება შეარიან და რა ვიცი, ეხლა ვინმე თუ ახსენდება და ამას უბრალოდ ჩვენ არ ვხედავთ შეგნებულად ოპოზიცია და რა ვიცი სხვა თუ ხედავს, კი ბატონო, გვითხრას მასში თუ ოდესმე ამათ სადმე საერთაშორისო არენაზე აღარ არის უკვე საუბარი, აი ქვეყნის შიგნით აი ისე მოქალაქეებთან შეხვედრისას მაინც თუ უხსენებიათ სიტყვა ოკუპაცია, თუ მოუხსენიებიათ რუსეთი როგორც ოკუპანტი, თუ ოდესმე ღირსეული პატივი მიუგიათ სამშობლოს შეწირული ჩვენი გმირებისთვის, ხო? და ღიად ემსახურებიან იმ ქვეყანას, რომელმაც ჩვენი ეროვნული სიამაყე, სახელმწიფო სიმბოლო, დროშა გაიგო ფეხებ ქვეშ. ეხლა და რაზია ხალხო საუბარი? ეხლა ღიად პროსული ხელისუფლება ყავს და ჩვენ რამე უკეთესის მოლოდინი უნდა გქონდეს ამ ხელისუფლებიდან და იმისი განცდა უნდა გქონდეს, რომ ესენი ქვეყნის სასიკეთოდ რამე შეცვლიან? არა, ამიტომ დიახ, გამოსავალი არის არჩევნებში, არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ რაიმე სხვა სცენარით უნდა განვითარდეს მოვლენები და არავინ ძალადობაზე არ საუბრობს, არც იმაზე იმის წარმოდგენაც არ მინდა, რომ ვიღაცამ ქვეყანა დატოვოს და ვინმე ქვეყნიდან წავიდნენ. არა, ღარიბაშვილებიც, კობახიძეებიც, ივანიშვილებიც უნდა დარჩნენ ქვეყანაში, დიახ, უნდა დარჩნენ ქვეყანაში, ისინი არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები და აქვს სრული კონსტიტუციური უფლება იცხოვრონ ქვეყანაში, რამდენად თავაცეულები იულიან, ეს უკვე მათქმედებაზეა დამოკიდებული და ამას ვერ გადაუწყვეტო, თვითონ აირჩიეს ის გზა, რაც აირჩიეს, მაგრამ უნდა დარჩნენ ქვეყანაში, იმიტომ რომ არავინ მათზე შურისძიებას არაპირებს და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ არავინ არავისზე შურისძიებას არაპირებს. ერთხელ და საბოლოო, თუ ჩვენ გვინდა რომ ნორმალური სახელმწიფო შევქმნათ, თუ ჩვენ გვინდა რომ
აი ღირსეულ ქვეყანაში იცხო რომ ჩვენმა შვილებმა მაინცრო ჩვენ თაობაზე თემო კიდადიკეთი აღარ არის უკვე საუბარი ჩვენ ოქროსხანა დაუკარგეთ და დაუკარგეთ ამ გამუდმებულ სამოქალაქო დაპირისპირებას და ჭიდილში ზლივს შევქმენით ნორმალური სახელმწიფო და რა მივიღეთ ისე ხუხულასავის ჩამოგვიშალეს ყველაფერი ხო ამიტომ უნდა დამთავრდეს დიახეს პოლარიზაცია უნდა დამთავრდეს დაპირისპირება უნდა დასრულდეს არავინ არავისე შური აღარ უნდა იძიოს ხალხო მაგრამ ამათგან ეს ვერ იქნება ჩემოკარგო როცა შენი ქვეყნის პრეზიდენტს ამ ქვეყნის მთავარ სარდალს ხო გისვავენ ციხეში და როგორ არა ადამიანურად აქ არ არის უბრალოდ საუბარი პატიმარზე აი არა ადამიანურად ცინიკურად აი ჰუმანურობის ყველანაირ ზღვარს რო ცდება ექცევიან ადამიანს ეხლა აი როგორ მოგვექცევიან ჩვენ რიგით მოქალაქეებს ამ ქვეყნისა ხო წარმოგიდგენიათ ხალხო და თქვენ ფიქრობთ რომ ეს ხელისუფლება ვისმე ესე შურის ძიებას დაასრულებს თქვენ ფიქრობთ რომ ეს ხელისუფლება ამ ქვეყანაში პოლარიზაციას დაასრულებს არა პირიქით გააღრმავებს დაპირისპირებას გააღრმავებს პოლარიზაციას გააღრმავებს და ქართულ სახელმწიფოს დაუკარგავს შემოკარგებო რისთვისაც ჩვენ კი არა ჩვენ წინათაობებს უბრძოლვია და მართლა აი საკუთარი სისხლის ფასად მოგვიტანეს ეს ყველაფერი აი ამ ყველაფერს დავკარგავ შემოკარგო და ამიტომ დიახ გამოსავალი არის არჩევნებში და სწორედ პროტესტის გზით უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება რომ დანიშნოს არჩევნები უნდა ვათქმევინოთ რა ფასადაც არ უნდა გვიჯდეს უარი დიახ გაყალბებაზე იმიტომ რომ იმსახურებს ეს ხალხი იმას რომ ერთხელ მაინც ჩატარდეს ამ ქვეყანაში ნორმალური არჩევნები და მე დარწმუნებული ვარ რომ მიუღწევთ დიახ არავის არ აქვს იმისი მოლოდი რომ ეს იქნება ხვალ და ზეთ ჩვენ მოგვიწევს საკმაოდ ბრძოლა მაგრამ ნერვები უნდა მოვიოყოთ თუ შეიძლება ასე ითქვას მოემზადოთ ამ ბრძოლისთვის მოემზადოთ იმისთვის რომ ახლა ოლიგარქთან როცა გიპირისპირებს აი ყველა რესურს როცა პრაქტიკულად ფეხვეში გითელავენ ყველანაირ კონსტიტუციურ უფლებას ბრძოლა რო არ იქნება ადვილი მე მგონი ეს ყველა ძალიან კარგად გვესმის მაგრამ ისიც კარგად გვესმის რომ თუ დღეს ჩვენ უარს ვიტყვით ამ ბრძოლაზე ჩვენ კარგავთ ყველაზე მთავარს კარგავთ ისაც იმას რასაც თავისუფლება ქვია კარგავთ იმას რასაც ქართული სახელმწიფო ქვია და მე მგონი ღირს ეს ბრძოლა იმად რომ არ დავკარგოთ ყველაზე მთავარი, არ დავკარგოთ ქართული სახელმწიფო, არ დავკარგოთ თავისუფლება, ის რაც კიდევ ერთხელ გამომეორდები სისხლის ფასად ჩვენ წინაპრებს მოუპოვებიათ. აი ამისი დაკარგვა იქნება ისტორიის წინაშე ისეთი დანაშაული, რომელსაც არასოდეს ჩვენი შვილები არ გვაპატიებენ და მე არ მინდა ახლა აი პატარა შვილი მყავს, ხო, რომელსაც აი ესე ნატრობდი მთელი ცხოვრება და მე მინდა ისე წავიდი ამ ქვეყნიდან რომ პირნათელი ვიყო საკუთარი შვილის წინაშე. ამიტომ მე ჩემს თანამებრძოლებთან ერთად დიახ ვაპირებ ბრძოლას იმისათვის რომ ამ ქვეყანაში მივაქციოთ სამართლიანი თავისუფალი არჩევნების ჩატარებას და ამ ქვეყანაში მივაქციოთ იმას რომ ქვეყანა განვითარდეს სწორი მიმართულებით და შეიქმნას ის სახელმწიფო სადაც ჩემი თქვენი და ყველა შვილები იცხოვრებენ თანაბარ უფლებიანად სადაც არავინ არავის არაფერს არ წამოძახებს და სადაც არავის არ ექნება იმის ინტერესი რომ ვიღაცა ციხეში დაამწყვიონ თავისი პოლიტიკური შეხედულების გამო ვიღაცა ქვეყნიდან გააქციონ და კიდევ ერთხელ გავემეორე და დავასრულებ ამით რომ დიახ არავინ ქვეყნიდან არ უნდა გაიქცეს და არ უნდა წავიდეს ყველა უნდა მათ შორის დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა დარჩნენ საქართველოში მათ უნდა იცხოვრონ ჩვენს გვერდით დიახ იმიტომ რომ ისინი ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან და მინდა ვთქვა რომ არავის აზრათაც არ უნდა გაივლოს ვისმეს მიმართ პოლიტიკური შურისძიება ასე სახელმწიფო ვერ აშენდება. მადლობა. ჩვენს მოყურებს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლო და საუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებაზე, პროცესებზე, რა გავლენას ახდენს ზოგადად ყველაფერი ქვეყანაზე და რეგიონზე. ჩვენთან გადაცემაში გვერთებოდნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი კობას ანდრეშვილი და ევროპული საქართველოდან ზურაჩელი გარაშვილი. მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა. და ჩვენს მოყურებელს აქვე შევახსენებ რომ ჩვენ შემოგერთებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახავთ.